2026 წელი დავიწყეთ, პირველი ეტაპია, სეზონის გახსნა გვაქვს. რალი სპრინტისთვის საკმაოდ ბევრი მანქანა გამოდის, 34 მონაწილეა. სეზონის პირველი რბოლა არის, ახალი სეტაპი, ახალი მანქანა, რავი, ყველაფერი ჯერჯერობით კარგად არის. ჩემი პირველი რბოლა რალი სპრინტზე, კონკრეტულად მაუნჩემის მანქანას დავფრთხილო, იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება რა. ყველაფერსა და ისე აგრესიულად მიუდგებით და რამე იქნება რა. მეორე ესესია უკვე, ტოპ 3-ში ვარ. რაც შეეხება გეგმას, ამ ეტაპზე არის ის, რომ ტოპ 3-ის უმაღლესი დავიკავო რა და კიდევ უფრო მაღლა ავიწიო. რაც შეიძლება მეტი ფუშინგი რა, გახოთ. გეგმები არის რომ რაც პირველ სპეცმონაკვეთზე შეცდომა დავუშვი, ეხლა გამოვასწორო და მაქსიმალურად დაბალ დროში მოვიდე. შარშან დავდიოდი წინა წამყვანით, ეხლა გადმოვიდი მიატაზე. უკანა წამყვანი პირველი იყო ჩემთვის, მიატაც ზოგადად ამ სივრცეში პირველად წავიც მე არ მინახავს აქამდე. რა ვფიქრობ დღეს ტოპ 3-ში უნდა დავასრულო. მოკლედ ავტოსპორტია, აქ ინციდენტები ჩვეულებრივი მოვლენაა, მთავარი არის რომ ამ ინციდენტებსაც ისევე შევხვდეთ, როგორც ჩვეულებრივი დაბრკოლება. პატარა შეჯახება მოუვიდა, თუმცა ხდება ესეც, პილოტი კარგად არის, რბოლა გრძელდება. ეხლა ვემზადებით SS3-ისთვის, ნახოთ ძალიან ახლო რბოლა ის მიდის დროში, რბოლები გზა უნდა გადავაწყოთ დროებით. მე მეგონა და მოვედი და დავამტკიცე.
დიდი კონკურენცია მონაწილეებს შორის. პირველი ეტაპია წლის და ჯერ კიდე რაღაცები არის ავტომობილზე დასალაგებელი, ჭკუაზე მოსაყვანი, დასასეტაპებელი ეგრეთ წოდებული. მოკლედ დღეს არის რალი სპრინტის პირველი ეტაპი, დაიწყო სეზონი. 6 წამით წინ ვარ და ვარ მეორე ადგილზე. დღეს განაღდებული მაქვს და ძალიან მაგარი შეგრძნებაა ეს ყველაფერი. დღეს გადაცემათა კოლოფი შეუცვალე და დიდი იმედებით ვიყავი წარმოდგენილი, მაგრამ როგორც ჩანს, ან ბენზინის ტუმბო მინტყუნა და ეხა GoPro დავამაგრე ბენზინის წნევის დაჩიქის უყურებს, რომ გავიგო, რომ მართლა მაგის ბრალია თუ არა. დღეს განსაკუთრებით რთული დღე იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფეილი დაგვიფიქსირდა, მაგრამ მე მგონი კარგად ართმევენ მაინც თავს და ჩვენთვის ძალიან სტრესულია ამ ყველაფრის ფონზე. ამდენი რაღაცა ავარიის ფონზე. მაგრამ საინტერესო. მოკლედ საინტერესო ფინიშები ქონდა ძალიან და გადამწყვეტი მომენტები ეხლა დგება, იმიტომ რომ ხალხი გაფაცისებით ელოდება თავის პოდიუმებს და ნახოთ ეხლა რა მოხდება. ეხლა დავაგდება დროები, დაიწერება ჯარიმები. აი ძალიან არაპროგნოზირებადია ყველაფერი, იმიტომ რომ აირია ძალიან დროები და ვნახოთ, აი ვინ სად არის, ჯერ წარმოდგენაც არ გვაქვს. პირველ ეტაპზე კლასი D2-დან 0-მდე. მესამე ადგილზე გავიდა გიორგი მანჩხაშვილი. მეორე ადგილზე ვინ არის და კახა გოზალიშვილი. პირველი ადგილზე და გიორგი სილაკაძე, თავისი დაუმარცხებელი ახალი აღმოჩენა Mazda Miata. ეხლა კი კლასი C. კლასი C არის 3-დან 0-მდე ავტომობილები. მესამე ადგილზე გიორგი ებრალიძე Z4 BMW. და მეორე ადგილზეც Z4 BMW გიორგი ხეცურიანი. ბრავო გიორგისთვის პირველი მეორე ადგილია. პირველი ადგილი Z4 მირიამ ბანანაშვილი. კლასი B და კლას B-ს ჩემი თხოვნით ლაშა გურჯენიძე წაიყვანს. კლასი B დამსახურებული მესამე ადგილი დავით ნანავა. დავაჯილდოვოთ დავით ნანავა. ნამდვილად დამსახურებული მეორე ადგილი ვატო წაწალაშვილი. ბრავო ვატო. და პირველი ადგილი ირაკლი გობეჯიშვილი. და კლასი აბსოლუტი, კლასი კვადრო, კლასი 4-4. მესამე ადგილზე გავიდა შაკო ციხელაშვილი, რომელიც სავარაუდოდ არ არის და მის ადგილას მირიანს თხოვოთ. მირიანი შაკოს წარმომადგენელი არის. მეორე ადგილზე თენგიზ გოგილაშვილი და მისი სუნდარო. დღეს პირველი ადგილი ყველასთვის წარმოუდგენელმა ავტომობილმა და წარმოდგენილმა პილოტმა ირაკლი გობეჯიშვილმა და მისმა ცელა 45 AMG. წარმატებების უყურეს, მადლობა მეგობრებს, ოჯახის წევრებს,
შევხვდებით მეორე ეტაპზე, რომელიც 21 მარტს არის უკვე. მიხელეთ თქვენს ავტომობილებს, მოეფერეთ, მოუარეთ და უფრო ორმაგი ძალებით დაბრუნდეთ.